ყველა ვირუსული ინფექციის დროს დიდი რაოდენობით სითხის მიღება საჭიროა ეხმარება ორგანიზმს ვირუსული ინფექციის დასაძლევად. იმიტომ რომ როგორც ვიცით ჩვენ, ხო, ვირუსი ჯერ ამ კორონავირუსის საწინააღმდეგო წამალი არ არსებობს. ჯერჯერობით ვიკვლევთ და იმედია გაჩნდება. ვაქცინას არ გულისხმობ. წამალი რომელიც კლავს ვირუსს. ჩვეულებრივი სპირტი კლავს. ხელები უნდა დავიმუშაოთ, ზედაპირები უნდა დავამუშაოთ ამ ანტისეპტიკებით. ქიმიურ ანტისეპტიკებით, რომელსაც მიეკუთვნება, ვთქვათ, ეთილის სპირტი და ასე შემდეგ, მაგრამ აი მითი რა იყო, რომ საზღვარგარეთაც იყო, ჩვენთანაც იყო, საქართველოსშიც, ავსტრალიელ პირველმა ერთმა რომ დაამარცხა, ალკოჰოლზე დამოკიდებული იყო, დაამარცხა კორონავირუსი და მიაწერა ვისკის. Ну რუსეთში ბევრი იყო რომ араკს აწერდნენ რომ араკმა, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ნამდვილად მითია. პირიქით ასუსტებს, პირიქით. ალკოჰოლი ასუსტებს ორგანიზმს. სუნთქვის შეკავებით ვერ გავიგებთ, ვერავითარ შემთხვევაში გვაქვს თუ არა კორონავირუსი, მაგრამ სუნთქვის შეკავებით გაგვიგია შეგვიძლია გავიგოთ სულ სხვა რაღაცა. თუ ადამიანს შეუძლია დაახლოებით 35-45 წამამდე შეკავება სუნთქვის, ეს იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ ნორმალური ფილტვები აქვს. არა აქვს დაავადებული ფილტვები. და მეტი შანსია, რომ ადვილად გადაიტანოს კორონავირუსული ინფექცია. უბრალოდ თვითონ, აი თუ სუნთქვის შეკავებით 15-20 წამზე მეტი არ შეუძლია და ეს უკვე ნიშნავს, რომ მას უკვე აქვს სუნთქვის უკმარისობა. მისი ფილტვები უკვე დაავადებულია და ასეთი ადამიანებისთვის ძალიან საშიშია COVID ინფექცია. საერთოდ ნიუ-იორკში არის ისეთი ნივთიერებები, რომლებიც ვირუსებს კლავენ. ზოგიერთ ვირუსებს, მაგალითად გრიპის ვირუსს და ასე შემდეგ. მაგრამ კორონავირუსთან დაკავშირებით არ არის დადასტურებული, აი ზოგი ცხვირშიც აკეთებს, პირში ჭამენ და ასე შემდეგ, არ არის დადასტურებული, რომ ნიორი კლავს. წეველ ადამიანებს ქრონიკული ბრონქიტი აქვს, ფილტვების დაავადებები უფრო მეტი აქვთ და უფრო მეტი შანსია, რომ ძიმე ფორმით გადაიტანონ და ცუდი გამოსავალიც, არასაიმედო გამოსავალიც უფრო მეტია, რა თქმა უნდა, წეველებში. არა, ესეც მითია.